უკვე დაახლოებით 20 წლის განმავლობაში რუსთავი მასპინძლობს ამ ტურნირს. მე ყველა მონაწილეს უსურვებ გამარჯვებას და წარმატებას. ძალზე მნიშვნელოვანია ზოგადად სპორტული სულის ამაღლებისთვის ჩვენ რეგიონში ასეთი ღონისძიებები ჩატარება, ძალიან მივესალმები. ტურნირი ემსახურება ამ სახეობის პოპულარიზაციას, როგორც რუსთავში, ესე ჩვენს ქვეყანაში. ჩამოსულები არიან სხვადასხვა ქვეყნიდან სპორტსმენები, სულ 110 სპორტსმენი იღებს მონაწილეობას და ეს არის კიდევ ერთი სტიმული ახალგაზრდა სპორტსმენებისათვის, რომ შემდგომში მიაღწიონ დიდ მიღწევებს სპორტში.